나기 다우치고 도대 미더로 자리한 배우를 막 사와 바르고가 보스 진행할 때 한다 다스도라 많이 담아 있는 거 같습니다. 자, 이번 백신 됐습니다. 비트하고 좀더 바르고 그랬었어 세 번째. 저 다후레 대기만 자라 와리 구하라 막다니 다후. 아우 이게 바로 오나 다후. 카메라 이놈 세상. 저 다카소 나 이딴 저 타도 오는 미사케. 진짜. 맞다. 제 반자라가. 리아. 어, 거기 계속 와가라고 그레네산스에 다 와가라고 없어요. 또 나를 위해 지금 방울 포인트 나면 주시면서 잘해 나아가면 되겠고. 아, 호, 아. 호, 지가루시라 담배님 가도 왔으니 자다 보호자 주님 담배님이 간다게 벗어 지금 이만 또 나온 채로 사미소. 아, 쉐빈 헤빗. 호, 나 피로엘님 가도 아래 공연 있으면 드레스 본다 가치는 사크미소로 가도 위대 스카프 하우트 디디 게르만은 가도 아래 유레리 როგორც მას უწოდებენ ხოლმე ნიუნბერგელი გენიოსი ადამიანი, რომელმაც პრინციპში მოეწყვა თავის კალას და დღეს ნიუნბერგში ჩაკვდეთ რამეთანაც იცი ისი ძეგლის დაგჭირვა და საკმაოდ მოზე იყო ამაზე იურერი საკმაოდ მოსაჩინო ადგილზე გამოჭიმული პირველ რიგში რა რითაც მინდა ასე ვთქვა თქვენი რატომაც გაჩვენებ იურერს საკმეებაში გახავთ რომ მე ვერ ბრეიგელი ვერ გაჩვენეთ თქვენ ვერ ბოსი ვერ გაჩვენეთ ო ბოს არ გაჩვენებით კაცმა რო თქვა რომ შეიძლება ნაწარმოებების გარჩევის თავი არ ამაკი ხათქვენთან რჩევია რომ ის დრო რაც გიში ერთი სულაც გარჩევის უნდა დაუწყოთ ფაქტის ნახადების ნახვას თუ მაინდამაინც უგინდება შეგიძლიათ სახში ნახოთ ბოსში ან შეიძლება ბრეიგელს ბრეიგელი ჩემერტე თუ საყვარლეს მხატვარია და ძალიან მინდოდა რომ როგორმე ჩამისვა და ჩამეტენა საათმე აი ამ ლექციებს შორის მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვიდან და საბოლოო გამოდის ისე რომ ჩრილოური რენესანსიდან თქვენ დიდადათ იურერის ნახავს ასე თქვა გაიცნობთ ჩვენ ნახავთ დღეს მის რამდენი ნახაც და მე შევესწები ზოგადი რაღაცები გითხრათ როგორც იურერის შემოქმედების შესახებ ისე ასე თქვა ჩრილოური რენესანსის შესახებ პირველ რიგში მინდა გითხრათ ის ფაქტი რომ ყურად ამ პორტრეტი ეს არის ავტოპორტრეტი ნარშავი ხელში როგორც ამსაც ეძახიან ხოლმე და ნარშავი სცენარია როგორც ასე გიგია ანუ არიხوان საგმეში თქვა ეს ახალგაზრდა იყო და ახლობით როგორც ვთქვი 22 წლისას 22-23 წლისა როცა ამ სულაცე ხელში საგმეში გახავდ რომ დიურერი არ ვიცი სხვების მსგავსად თუ სხვებთან განსხვავებით ერთგვარი ნარცისიზმი ახასიათებს ამ კაცს და იგი როგორც ამობენ საათობით იდგა ხოლმე სამესთან იმისათვის რომ თავისი პორტრეტი ასე თქვათ ზუსტად დაეხა და ასე არის ამ შემთხვევაშიც. თუმცა მე მინდა ზოგად რამდენიმე ზოგად დეტალზე მიგაქცევინოთ ყურადღება. პირველი ეს გახლავთ ტანისამოსის სიღარიბე ასე ვთქვათ. სიღარიბეში გულიყოფ არა მაინც და მაინც ვის იაფას ამეთ პირველ რიგში. ფერს რომელსაც ის არის დახატული პირველ რიგში გულიყოფ იმას რომ იგი რაღაცა ზედმეტი რაღაცა მაკლარების და კონკურენციული ზიზიუბილების გარეშე არის გამოსახული ამ შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი გახლავთ კიდევ ორი დეტალი, ეს არის პიროლოგიის სახე, რომელსაც რომელიც თქვენ ძქერით და ხელები დიურებისა. ეგ ეს კონტრასტი რაში მდგომარეობს, რომ ხელები ამ შემთხვევაში გასწორებით სახისაგან, რომელიც ახალგაზრდა მამაკაცის სახეა, თავისთავად ხედავთ თქვენ ხელების მოხუცებული ადამიანის აქვს დახატული დიურებს. ამავე რომ ეს ასე ვთქვათ სიმბოლო არ არის, ეს ჩვეულებრივია, ასე ვთქვათ რეალური დეტალი გახლავთ და მიუთითებს სწორედ იმაზე, რომ რა მძიმე ცხოვრება ქონდა ესე იგი ავტორს ამ ახალგაზრდულ ასაკშიც კი. ჩემი ხონა იქნება ასევე, რომ განსაკუთრებით დაუხვდებით მის სახეს, სახის ასე ვთქვათ დამოკიდებულებას ტანისამოსთან. იურერი იმ ხატვართა რიგს მიეკუთვნება, რომელიც ყოველთვის ცდილობს ნახვის ყურადღება გაამახვილოს ერთ რომელიმე კონკრეტულ დეტალზე, ხოლო დანარჩენი ყველაფერი ასე ვთქვათ დახატოს ისე, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოს იმ მთავარი დეტალის წარმოჩენას. ამ ნახატჩის და შემდეგ ნახატებშიც რომელსაც ჩვენ ნახავთ ეს ყველგან შეგხვდებათ აბსოლუტურად ტანისამოსი არის მხოლოდ შიმა მხოლოდ საშუალება იმისათვის რომ სახე რომელსაც განსაკუთრებული თვალები რომელსაც განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა ასე ვთქვათ ფიგურერი ხატვის დროს მეტად გამოჩნდეს და მეტად დაასამახსოვრებელი იყოს. სურათი რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ ეს არის ახალგაზრდა ვენეციელი ქალის პორტრეტი იგი დიურერმა როგორც ამობენ თავისი მეორე ვენეციაში მეორე მგზავრობის დროს დახატა დასაწყისში მე დავამჩნდა თქვენთვის მეთქვა რომ დიურერი რატო დიურერი და არა სხვა საქმეში გახლავთ რომ დიურერი განსხვავებით
სხვა მხატვრებისაგან უფრო მეტად არის დავალებული, უფრო მეტად წარმოადგენს ორი კულტურის ერთგვარ სინთეზს, რა ეს არის ჩრდილოური რენესანსი ერთი მხრივ თავისთავად ცხადია თავისი თემატიკითაც, თავისი გამომსახველობითი მანერითაც, თუმცა მეორე მხრივ დიურერის შემოქმედებაში აშკარა არის კვეთრი იტალიური ხაზი, გამთოვანებული იყო ყველაფერი იტალიური. მას ამის ძალიან კარგი დასასრულება არის სწორედ ეს სურათი, რომელიც მან 1500 წელს დახატა, როგორც ამობენ, თავისი მეორე ფოპობის დროს ვენეციაში. მას ჰქონდა ერთგვარი ოჯახური პრობლემები და როგორც ასე ვთქვათ, ზოგიერთი ისტორიკოსი გადმოგვცემს, სწორედ ამ ოჯახური პრობლემებს გაერიდა იტალიაში და სულაც არ იყო ასე ვთქვათ უცნაური ის ფაქტი, რომ იქ ასე ვთქვათ პროდუქტი არის ბილურიანი ფაქტი. თავისი გულის მეგობარია. მე მინდა რომ ამ შემთხვევაში თქვენი ყურადღება გამომახვილოთ ამ საცმლის დეტალზე, რომელიც სხვათა შორის დაუსრულებელია და ბოლომდე არ არის დახატული და მინდა განსაკუთრებული ყურადღება მიგაქცევინოთ ამ ყელ საბამზე, რომელსაც ახლა ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ და დაუკვირდით, რომ ამ სურათში ყველა დეტალი, ამ თითქმის ყველა დეტალი ერთმანეთის ფერებს მეორებს და არაფერი არ არის ისეთი, რაც კონტექსტიდან ამოვარდნილად ჩანდეს. პირველ რიგში უნდა შეხედოთ აი ამ ხელსაბამის უბრალოდ აი ამ ძალიან ღარიბული იარა და როკია უბრალო ხელსაბამის მეებს, რა ქვია, ფერებს და დაუკვირდეთ ბაფთას, რომელიც ჩვენს პერსონაჟს კავაზი აქვს დამაგრებული, ეს შავი ფერის ასე ვთქვათ განმეორება, რომელიც ამ სურათში ხდება, ხოლო რაც შეეხება თმის ფერს, ბევრი ასე ვთქვათ ფილოსოფია არ ჭირდება იმას, სად და როგორ მეუბნება ეს თმის ფერი სურათზე, რა. აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი დეტალი, აქ ისევ აი ეს უბრალო ასე ვთქვათ დიდრული, მაგრამ უბრალო ნაკლებ ორნამენტიანი კაბა, ოშიშვლებული ასე ვთქვათ დეკოლტე, თუმცა არა ღრმა, თავისთავად ყელზე გაკეთებული ძეწვი, მაგრამ ასევე არა ძალიან ძვირფასი, ყველაფერი ეს ყურადღებას მიუთითებს თქვენს ეს ყველაფერი გაკეთებულია იმიტომ, რომ თქვენი ყველაფერი ყურადღება გადავიდეს ამ ადამიანის სახეზე. და ეს სახე არის ძალიან ცნობილი სახე, ასე ვთქვათ, მთელს ევროპულ მხატვრობაში, რას ზოგჯერ მონალიზასაც კი ადარებენ თავისი, ასე ვთქვათ, სინატიფის და სათნოების გამო. არის სურათები და ამას მერე ეს მთავარი აღფრთოვანების საგანია ხოლმე სტუდენტებს შორის, რომ ვაიმე, სადაც არ უნდა დავდგე ეს სურათი, ყველგან მიყურებს იქა. ან პირიქით, სადაც არ უნდა დავდგე ეს სურათი, არსადან მიყურებს. ეს ისეთი ის არის, რა ქვია, ხშირად ხდება ხოლმე სტუდენტების აღფრთოვანების, ასე ვთქვათ, საბაბი. ეს სურათი ძიმათა იმ სურათთან რიგში გადის, რომელიც სადაც არ უნდა დავდგეთ, არაფერი დავშეხედავთ. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ეს სხვაგან თქვენგან მოშორებით მიმართული ზერაც სხვადასხვანაირია. მაგალითად, ჩვენ ვნახავთ ზოგიერთ პორტრეტს, რომელიც აი გეკეთება შტაბისტილება, რომ გახართ და გონიათ, რომ გვერდზე აი სადღაც 10 სანტიმეტრში გიდგათ ვიღაცა და სურათი იმას უყურებს. ეს სურათი ესე არ არის დახატული, თქვენ ხედავთ, რომ იგი აბსოლუტურად სხვა მხარეს იყურება და არა თქვენ მხარეს, როგორც ახლა თქვენ გახართ და უყურებთ. და იყურება რაღაცა ბედნიერი ღიმილი რამდენია სახეზე, საქმე იმაში გახლავთ. ესე იგი, და ცნობილი ღერმეს არ არის ამაზი ქალის პორტრეტი, ასე ვთქვათ, ამობენ, რომ მას ოღონდ წინ წამოწეული მიკაპი აქვს, ოღონდ გრძელი ცხვირი და ასე შემდეგ, რა, ბევრ ფიზიკურ ნაკლს უპოვნიან ხოლმე, მაგრამ მთელი მუღამი, ასე ვთქვათ, ამ სურათის მდგომარეობის იმაში, რომ ეს კარგი იყურება სადღაც სივრცეში და იღიმება და რჩება შტაბეშტილება, თითქოს იგი ოთახის სრულიად სხვა კუთხეში, არა იქ, სადაც თქვენ გახართ, არამედ აბსოლუტურად მოშორებულ კუთხეში, ვიღაცას ხედავდეს, რომლის დანახვაც, ასე ვთქვათ, მას ბედნიერებას ანიჭებს. მხატვარს, რა თქმა უნდა, ის ძალიან დიდი და ნიჭიერი მხატვარი გახდა, თუ არ ერქვა ნიუმბერგელი გენიოსი, არ შეეძლო საკუთარი თავი ამ სურათზე მიეხატა, მაგრამ მან მოახერხა ინტერი, რომ ამ სურათის ყურებისას არც ერთი, ასე ვთქვათ, გაჩვეული თვალი ხელოვნების ნაწარმოების ყურებაში არც ერთი არ შეცდება იმდენად, რომ უკან არ გაიხედოს და არ ეგონოს, რომ სადღაც იმ ოთახის კუთხეში, საიდანაც ამ კუთხეს ეს ქალი იყურება და თქვენ არ დგახართ, დგას თავად ავტორი, რომელიც, ასე ვთქვათ, საკუთარი, რომელიც სურათ ხატავს ისეთ, იქოს ამ ქალს მარადიულად, სამელ ოთახშიც არ უნდა ეკითხოს, ყველა ოთახში გაყოფა თვითონ და ყველა ოთახში ეს ქალი გაიხედოს ზუსტად ისე, როგორც ამ ოთახს იმის, ასე ვთქვათ, ავტორის დანახვის ბედნიერებით. ესე იგი, ახლა ვენეციელი ახალგაზრდა და ვენეციელი ქალის პორტრეტი. და მთავარი სურათი დიურერისა, რომელთაც მან მსოფლიო, ასე ვთქვათ, სახელი მოიპოვა, ეს გახლავთ მარწმილი იესო მწიგნობართა შორის, აქ 12 წლის იესო მწიგნობართა შორის, როგორც გინდათ ისე
დაუკავშირდეთ ამ ნახატს, ძალიან გავრცელებული სიუჟეტი გახლავთ, ვისაც არ დაეზარება ყველა ნახატა ესა და ჩვენ დღეს ნახავთ სხვა მხატვრის მიერ შესრულებული დიუეს სიუჟეტზე სურათს და ნახავთ განსხვავებებსაც საქმეში, გახლავთ რომ დიურერი რეალიზმის ოსტატია. მართალია, ჯერმანს არ შეუძლია გააკეთოს ისე, როგორც ბაროკოში შვებიან, რომ ყველა პერსონაჟი სხვადასხვა კონკრეტულ მოძრაობას ასრულებდეს. თქვა, როგორც ეს კარავაჯოსთან არის, ზოგი სკამიდან გებოდეს, ზოგი ხელებს შლიდეს, სხვები ვიღაცებს მიმართავდნენ. დავით, ამის გაკეთება ჯერჯერობით მოუხერხებელია, მაგრამ დიურერი იმდენს ახერხებს, რომ სურათს დინამიკა შეძინოს სრულიად სხვა კუთხით. იგი ლიდერს და სურათის აბსოლუტურად ყველა პერსონას სხვადასხვა გამომეტყველებას უხატავს სახეზე. და ამით, სწორედ ამით ქრის იგი სურათის დინამიკას. ჩემი თქონა იქნება, ნუ შუაში ხედავთ ის თეთრას, მაგრამ თქონა იქნება, ყურადღება მიაქციოთ ამ ძვირფას გამორჩეულად მახინჯ ადამიანს, მეჭაჭავითა და ნაოჭავით, რომელიც ამ შემთხვევაში ციგნობრის სიმბოლო არის, გამოხატულება გახლავთ ადამიანისა, რომელიც არაფრით არაპირებს, ასე ვთქვათ, ქრისტეს სიმძიმის შენაცნებას პირიქით. ი სიზღითა და ერთგვარი სიძულვილითაც არის მის მიმართ განწყობილი. მაგრამ დიურერის გენიალურობა მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ სხვა პერსონაჟები სწორედ სხვაგვარად არიან განწყობილები ქრისტეს სიტყვების მიმართ. პირველ რიგში მინდა ყურადღება მიგაქცევინოთ თქვენ ხელმარჯვნის მსდომ მოხუცებულზე, რომელსაც ხედავთ ხელში გადაშლილი წიგნი უჭირავს, მას მოწყენილი რაღაცნაირად ისეთი გაუქმებული თითქოს სივრცეში სახე აქვს, რაც მეტყველებს რაც ხელოვნებურ ცოდნაებაში ვარაუდება, რომ ეს არის ასე ვთქვათ, რომელი განწყობილების გადმოცემა იცით, რომ რაღაცა კაცი კი მიხვდა, რასაც ქრისტე რომ ამბობს მართალია, მაგრამ მან არ იცის, ეყოფა თუ არა სასიცოცხლო ენერგია, ეყოფა თუ არა ასე ვთქვათ ღვთისმშობლის დღეები იმისათვის, რომ მთელი თავისი ცხოვრება შეცვალოს და ახლა ამ ცხოვრების, ამ სხვა ცხოვრების გზას შეუდგეს. ასევე სულად სხვა გამომეტყველება არის თქვენგან ხელმარცხნივ ზომის წინობარი, რომელიც განსხვავებით აი მოწეულისაგან უფრო გაოცებული და აქტოვანებული და დაინტერესებული თვალებით შესკებს ასე ვთქვათ ქრისტეს და ცდილობს ამ ეს ისწამია ზუსტად დახატული, როდესაც თითქოს ეს კაცი მიხვდა, რომ ეს ბავშვი სამწუხაროდ რომელიც ვისკია და მათზე ბევრად უძროს, მაგრამ რაღაცა ისეც ჭკვიანობს და სიმართლეს ამბობს, რაც მისთვის საინტერესო და აღმოჩენა. დავით აი იქ მეორე მხარეს უკვე ინტერესი და ცნობის მოყარეობა. ინტერესი და ცნობის მოყარეობა ოდნავ სხვა სახისა კარგად ჩანს სურათის აი ამ ბოლოში და იქ ბოლოში, სადაც ნახატული ადამიანები აშკარად გამოხატავენ ცნობის მოყარეობას და დაინტერესებას იმ სცენით, რომელიც ასე ვთქვა ჩუაგულში ქრისტიან. და მე მინდა თქვენ ყურადღება მიგაქცევინოთ კიდე აი ერთ კაცი უკან თქვენ მარცხნივ, რომელიც ციგნში იგეგება ასე ვთქვა და იქეძებს პასუხებს ქრისტეს სიტყვების პასუხებს და ანუ ამ დასათანხმებელს ან შესაწინააღმდეგებელს ასე ვთქვა ქრისტეს სიტყვების საძოს, სხვა შორის ის კაცი, რომელიც ციგნში იგეგება, შეხვდება მეორ სურათში, ანუ ყველა მსგავსი შინაარსის სურათში აუცილებლად იქნება ვიღაცა, ვინც ციგნში მოძებნის ასე ვთქვა პასუხებს და საწინააღმდეგო არგუმენტებს ქრისტეს გამოცხადებას. და მთელი გენიალურობა კიდე ერთხელ მეორე პასურათში მდგომარეობს იმაში, რომ რამდენი ადამიანის ხატია ამ სურათზე, იმდენი საფეხური არსებობს ასე ვთქვათ სიბრძნისა და ქრისტესთან მიახლოებისა ან პირიქით დაშორებისა. ყველაზე დაბალი საფეხური შეგვიძლია აღვნიშნოთ ეს კაცი, მეჭეჭიანი ჩვენი ძვირფასი კაცი, რომელიც არც ახლა იღებს და არც არასოდეს მიიღებს ჭეშმარიტებას და შეებრძოლება ყოველთვის მას. შემდეგ მოხუცებული, რომელმაც არ იცის მოახერხებს თუ არა საკუთარი ცხოვრების შეცვლას. მერე ოდნავ ახალგაზრდა, მაგრამ ისიც ჩარმაგი მამაკაცი, რომელიც შემდეგ საფეხურზე დგას უკვე დაინტერესებულია, მაგრამ ჯერ ბოლომდე გარკვეული არ არის. ცნობის მოყარენი, რომელიც სცენას უყურებენ და ან მოექცევიან შემდეგ ასე ვთქვა ქრისტეს სიტყვების გავლენის ქვეშ, ან არ მოექცევიან. და ბოლო კაცია ეს წინში ჩაფედული კაცი, რომელიც აპირებს ასე ვთქვა კიდე ერთ სხვა საფეხურზე დგას აბსოლუტურად, საიდანაც ვთქვათ, თუ იპოვის საწინააღმდეგოს ქრისტეს სიტყვებისას, გულისხმება რომ ასე ვთქვათ ცადი არ იწმუნებს მისას, მაგრამ იგი იმდენად სოდენის მოყარია ასე ვთქვათ, რომ თუ ვერ იპოვის დიდი შანსი ასე ვთქვათ შეუძლიეს კიდეც ამ მომენტის ბიჭის ძას. მე მინდა რომ ეს დაიმახსოვროთ ასე ვთქვათ კომპოზიციური მნიანობა, რომელიც სრულიად სხვადასხვა სახის სახის სხვადასხვა გამომეტყველებებით იქმნება. და ბოლო სურათი დიურერისა, რომელიც მე მინდა გაჩვენოთ, ეს ჩემი ძალიან ძალიან საყვარელი სურათია. ამ სურათს არ ყია უცნაური და გრძელი სათაური, უბრალოდ ყურძღები გახლავთ და იგი იმიტომ არ მომიტანია, რომ რამე ფილოსოფიაზე მე ვაპარაკავ თქვენთან. მაგრამ მეში გახლავთ, რომ
ეს არის ჩემი ღრმარწმენი და არა მხოლოდ ჩემი ღრმარწმენი, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო რეალისტური სურათი ბიურერისა, მას არა მხოლოდ ესენი ეს კურნები აქვს დახოთული ჩვენ ეგარ მოუძებნეს სპეციალურად მეთქი ადამიანის. მას ასევე მის გაოსის სიუჟეტის რამდენიმე ბევრი სურათი აქვს შესრულებული, მათ შორის ეს არის თუთი ქუში სამ პოზიციაში. ეს ინტერნეტში ვერ ნახეთ, ამიტომ ძიგნი მოვიტანეთ. ეს არის არაბერი ჩოლებრივი თუთი ქუშები რა, რომლებიც ოფისში კითხატია თქვენს უმარ დუბი გვერდით და როგორ ჩიგიდან. უცოდ ერთი თუთი ქუში კითხატია ასე თქვა სამ სხვადასხვა პოზიციაში. საქმე იმაში გახლავთ, საქმე იმაში გახლავთ, რომ ადამიანი, რომელიც ახერხებს ესე იგი, როგორ არის დიდი მხატვრები, როგორც ეს თავს არიწუხებენ ხოლმე, ან იშვიათად იწუხებენ მარტივი რაღაცების სერიოზულ ხატვაზე. ბიურერი ინგენიოსთა რიცხვს მიეკუთვნებოდა, რომელიც ამაზეც იწუხებდა. თავსა მისთვის, ასე ვთქვა, ისევე მნიშვნელოვანი იყო ურდღლის დახატვა, მაგალითად რეალისტურად, როგორც ვთქვათ, წინასურათში ვიღაცის სახის გამომეტყველების დახატვა და ჩემი, რადგან მე ვარ ამ შემთხვევაში თქვენი ლექტორი, დაძალების ამ ბავში, გეუბნებით, რომ ეს არის არ ვიცი ეხლა დინა დამიჯერეთ, დინა ნუ დამიჯერეთ, ეს არის ერთ-ერთი უდიდესი თვისება, სწორედ იურერისა, რაც ბევრგან არ შეგხვდებათ ნამდვილად, ან თითქმის არსადაც არ შეგხვდებათ გასმა რომ თქვა. რომ ადამიანი, რომელსაც შეუძლია, როგორც ხშირად ამოგვიყვულმე ადამიანური შიში ასე ჩახატოს კულტურის თვალებში, ხო? მერე ის არ არსებობს სირთულე, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური სირთულე, რომელიც მან კონჯირ გაცილებით უფრო ღრმაში ნარცის მქონე ნახატში არ გადაიტანოს. აი ბატონო, და სურათი რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, რა თქმა უნდა ეს უკვე ცხადი არ მაღარავი ჩრდილოელი მხატვრის ნახატი, თავისთავად ცხადია, თქვენ ამას ხედავთ ფერების, ასე ვთქვათ, ფერების განწყობილებითაც, ეს ხაშ-ხაშა წითელი ფერები და რა, რომელიც თვალს ჭრის პრინციპში გაცმარულ თვალს. ეს სურათი გახლავთ ასევე რელიგიური შინაარსისა, ამ შინაარსის ძალიან ბევრი სურათი არსებობს, ვისაც არ დაეზარა, კი არა მიმონი, არავის არ დაეზარა ამის ნახატვა რენესანსში. ეს გახლავთ იუდითისა და ოლოფერნეს ამბავი. მე არ ვიცი იცი თუ არა ეს ისტორია, იცი თუ არის ისტორია. ო იუდითმა რომ მოკლა ოლოფერნე, ო იმისათვის რომ ოდ ეს არ არის ჩოვლებრივი მკვლელობა, ხო? ეს არის რაღაცნაირად მცდელობა იმისა, რომ ხო თავისი ხალხი გადაარჩინოს და ეს ჩვენი ძმა და მეგობარი, მე ძალიან მიყვარს ეს კაცი ოლოფერნე, ასერჩიან არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აქ ასე ვთქვათ სასიკვდილოდ გაწიროს, რა. ეს სურათი გახლავთ დიდი იტალიელი მხატვრის ნახატი, აი აქაც არის ესა, სამი დიდი იტალიელი მხატვრის ტინტორეტოს ნახატი, იყო ეს მარცედან მაგარი კაცი მეტყვი საუბრით იტალიაში. და რას მინდა რომ ყურადღება მიაქციოთ განსაკუთრებით. მინდა ყურადღება მიაქციოთ იმ ასე იგი როგორ ვთქვია, ერთ დეტალს, როგორც წესი ამ სურათს ხშირად ხატავენ ხოლმე, როდესაც ოლოფერნეს თავი უკვე მოჭრილი აქვს და გუდაში აქვს და მიაქცია. დიდი ხედავ ფანტარის მისი მოსამსახურეა თეთრი გუდა უჭირავს ხელში, რომ მისი აქ როლოფები თავი ჩადოს და წაიქნა. საქმე იმაში გახავთ, რომ ეს იმ გამონაკლის სურათთაგანია, სადაც ჯერ კიდევ არ არის ასე ვთქვათ კვლელობა ჩადენილი და ჯერ კიდევ ყურადღების ცენტრში არის მომავალი კვლელობა ასე ვთქვათ. წითელი ფერის ტანისამოსი ეს ჩვენი პერსონაჟები სწორედ იმიტომაც არიან დახატულები, რომ ავტორმა ხაზი გაუსვა ასე ვთქვათ მათ გამორჩეულობას და მიგანიშნოთ იმაზე, რომ ისინი კი მკვლელობის ჩადენას აპირებენ, მაგრამ ესე იგი ყველაფერს არ შეიძლება ცოდვა დაერქვას, ესე ვთქვათ. Ну, ჩაგულებრივა ესე გამოისახებოდა ხოლმე ეს ამბავი, ხედავთ, ფორმულს მოჭრილი თავი და უდურით, ეს ისევ ტინგორეტოს ნახატი გახლავთ, ისევ უდითისა და ოლოფერნეს ამბავია, აქ უკვე თავი მოჭრილია და გუდაში დებენ, ხედავთ, თქვათა კომპოსიკაში დებენ, რათა წაიღო. თუმცა ემიდა სხვა დეტალზე მიგაქცევთ ყურადღება. ეს დეტალი არის სურათის ქვემოთ, ხედავთ ამ ადგილს. ეს არის ესე იგი ხელი უკვე მოკლული ოლოფერნესი, რომელიც არეცებიდან გადმოვარდნია და იქნება შეკრა დიარაგიას არეცების ქვეშ, ეს არის ისმეგი და ხო და ისეთი შტავისტილება იქნება თითქოს აი მიცვალებული სკის იყოს, ასე ვთქვათ, ხელი დააოდოს ამ იარაღს და ეს აშკარა მიმნიშნება, ასე ვთქვათ, იმაზე თავი რო არ მოიჭრა და ფიქრებდა ეს კაცი ასე ვთქვათ დიტის შოპიურერს და სუპერი არ მოიგინეთ როგორ კი შეიძლება განაჩნდა არ მოჭრა სურათს დინამიურობას ძენს, ამ სურათს დინამიურობას ძენს. აი არ ვიცი დაუკვირდი თუ არა, მაგრამ ხელ მარჯვენა მაღალ კუთხეში გამოსახული დეტალი, სადაც ეს დადარიგით ხარ, როგორ არ ჩეთ არ ვიცი კიდე, რადგან სადაც გამოსახულები არიან
წინარე ჯარისკაცები და ცხენები, ეს იქონის სურათზე იმის შტაბეშტილებას, იქონის სურათზე იმის შტაბეშტილებას, რომ ესეი ყოველთვის შეიძლება სიტუაცია შეიცვალოს, იმათმა დაიბრძოლა მერე რა ეშველება ამ ქალს, რომელიც აქ თავიანთი კეთილ შობილური მიზნითადაც ვიფასთან სამოსით მოსულან, ასე ვთქვათ, კაცშულმა ყოველ რა შეიძლება აი წინა სურათში, რომელიც მე გაჩვენეთ, აი ამ დინამიკურობას ამ სურათში ქმნის, ესეი ვიდის ხელი, რომელთაც იგი ფარდაქს წევს, და იქ რომ შტაბეშტილება რო აი ეხა რო გაიბრძოლოს ოლოფერნე, რა თქმა უნდა ალბათ ყველაფერი სხვა გვარად იქნება. აი ეს დაძაბული მომენტი, რომელთაც დინამიკურობა შეგვიძლია სურათში, შეიძლება არის დამახასიათებელი ჩვენი ძირფასი ფორეკოსთვის. და შემდეგი სურათი, რომელიც მე მინდა განახოთ, არაფერი განსაკუთრებულად უჩვეულო ამ სურათში ალბათ არ არის, ესეც უამრავ ადამიანს დაუხატავს, ეს არის კაინისაგან კაინი და აბელი, ასე ვთქვათ, კაინისაგან აბელის მოგვიანების სცენა. ჩემი თხოვნა იქნება განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ იმას, რომ არც აბელისა და არც კაინის სახეები არ ჩანს ამ სურათში, თუმცა მიუხედავად ამისა, არც ერთი მათგანის შეგრძნება თუ ემოცია ეჭვს არ იწვევს. ის ფაქტი, რომ აბელი მთლიანად სიკვდილის შისაკავს ამ შემთხვევაში შეპყრობილი, ან უკეთესად უიტყვით გადარჩენის სურვილს, კარგად ჩანს ასე ვთქვათ ის სხეულში, აგრესიულ სხეულში და ფეხში, რომელიც აი ეს უსუფთად რეფლექსია. აბელმაც ხო იცის და სულ ყველამაც იცის, რომ მოქნეულ ხანჯალს, რომელიც დავა და ეშობა უცნობოდ კაინის ხანჯალი, არაფრით ეს აღლა აწეული და შემართული ფეხი ვერ შეაჩერებს, არა? მაგრამ მიხედვით ამის ეს არის სუფთად ადამიანური, ასე ვთქვათ, სიკვდილის შიშისაგან, გადარჩენის სურვილისაგან გამოწვეული რეფლექსი, რომელსაც ძალიან ზუსტად ხატავს ამ შემთხვევაში. ნორეტო და მას აღარც ჭირდება აბელის შეგრძნება და გადმოსაცემად მისი სახის დახატვა. დებით რას ვამბო? ხელით ხო ისე რა როგორც ხო ხელით ცდილობს რომ საგრე მიგონოს აქ ხედგას, არ ვიცი ეს ჩანს რა? ხედგას აქ არის ხე. ხეა. არა, მაგას გეკით ახლა ხის დავლა, ის ქემოთ მიწაზე გია შეჭრული ცხოველის თავი, ეს სხვერთან შეჭრული ცხოველის თავია, ხოლო თქვენ ახლა მარჯვენა სურათის სიღრმეში ჩანს ძალიან მშვიდი და ცხნარი პეიზაჟი, ამ მოროვნული პეიზაჟი. და საკმაოდ იმაში გახავთ ხო ერთი ფსიქოლოგიური სიზუსტეზე დავამთავრეთ და მე გადავალ მაგაზე დავუკვირდით კაინის ხელს, რომელსაც ჩაფუჯული ყავს, როგორ ვქვი ამას, რომელსაც იგი ზემოდან იგი ზემოდან აწვევა, ასე ვთქვათ, აბელს ისმის არეში. ეს მეღალ იმისა რომ ძილი ფარავს, ასე ვთქვათ, კაინის საბედი თქვენ ის სახის ნათების გარჩევა არ შეიძლება, არავითარი ეჭვი არ ჩება იმისა, როგორი მონდომები თაპირებს, ასე ვთქვათ, როგორი მონდომები დაპირებს კაინი მოკლას აბელი და ამაზე კარგად მეტყოლებს ასევე მისი აი ეს დაბერტი ის ძაღლები აი ამ ხელზე, რომელიც მას ფარში ჩაულია საკუთარივე ძმისათვის. რაც შეეხება თავს, რომელიც იგი დავალაგდია, ამ თავის შესახებ სხვადასხვა აზრი შეიძლება მოისმინოთ და წაიკითხოთ. ერთ-ერთი ვარიანტი არის ეს, რომ ეს არის მსხვერპლის ასე ვთქვათ გამოსახულება და დახატული ამ შემთხვევაში ერთი რო კონტექსტურად არის დახატული, ასე ვთქვათ, დაფიქვითებს ის წინარე ისტორიაზე, რომელიც კაენსა და აბელს გადახდათ, არა? ღმერთთან დაკავშირებით. ხოლო მეორე მხრივ მიუთითებს ასე ვთქვათ სამყაროს შეცვლაზეც, რომელიც აუცილებლად მოხდება მომავალში. რაც შეეხება უკანა ამ პეიზაჟს, ეს არის სწორი კონტრასტი სურათის მარცხენა ანუ თქვენგან მარცხენა და ისე მარჯვენა კუთხეში მიმდინარე მოვლენებისა. აი აქ უკან ანუ კარგად ჩანს რაღაცა ოდნავმე წამომისმენიცა, წყალი რომელიც სადღაც მიედინება და შუქი რომელსაც ეს წყალი ირეკავს, ბატონო? და ასე დროსაც შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივი სამოთხისებური კი არა და მიმსგავსებული პეიზაჟი, ხო? ანუ სამყარო, სადაც ჯერ კიდევ არ არსებობს, ასე ვთქვათ, კვლევის ცოდნა, ხო? ესე იგი, ანუ ამერი იყო პირველი, ვისაც და ის ფაქტი, რომ აი ეს სურათიც ხშირად შეგვიდებოდა თანამდე, ასე ვთქვათ, ეს არის გარდამოხსნა, ფიქსენება და რა. მაგრამ სხვა გარდამოხსნებისაგან განსხვავებით, სადაც როგორც წესი თავარი გახვალ ქრისტეს სახე და ასე ვთქვათ, მისი ჭრილობები და მისი თანაგანცდა მისი, ამ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ლეგენდარული პორტრეტი ღვთისმშობლისა, რასაც დღემდე მარტივი და ხედავდეთ. ეს ლეგენდარული პორტრეტობა ასე ვთქვათ, ამ სახისა მდგომარეობს იმაში, რომ გასვახვარ მიდი მე გაკეთე და ესე იგი რა ქვია, მდგომარეობს იმაში, რომ თუ კარგად დაუკურდებით მე საკუთარ კომპიუტერებში შეგვიძლია ეს იოლა დაგმოაჩინოთ, ღვთისმშობელი აქ უგონო დაგახვალთ.
საქმეში ანუ ის ეს არ არის როგორ ვიქართ, ეს არ არის მკვდარსი მსგავსებული პოზა ღვთისმშობლისა და მდგომარეობა ღვთისმშობლისა. ეს არის მდგომარეობა, სადაც ღვთისმშობელი აშკარად ცოცხალია, მას ოდნავ შეხებული აქვს თვალები, თუ კარგად ოდნავ, ასე ვთქვათ, უბრალოდ ყველაფერი არა, ესე იგი როგორ ვიქართ, მოხატულება ამისა, რომ მას უბრალოდ აღარ შეუძლია თავს ცოცხალი იყოს. ები მას აღარ შეუძლია სასიცოცხლო ენერგია გამოასხივოს, აღარ შეუძლია იყოს, არაფერი აღარ შეუძლია რა. იგი იმდენად არის განადგურებული, ასე ვთქვათ, ანუ თარი ტრაგედია, რომ დარე არ არის, მაგრამ არც სასიცოცხლო ენერგიის თავი და ძალა არ აქვს. ები ტრიში და ამის. დია, ხა სხვა მხატვარზე, როცა გადავალთ მე გეტყვით ხოლმე, რომ აი გადავედი და მაგ მოშე. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ სურათზე აშკარად არ მითითება, რომ ამ სურათზე თავარი არ გახლავთ. ესე ისი საკი ხედავს დაფარულია ჩრდილით, ასე ვთქვა, თქვენს ყურადღებას აკლებადი ფროს, მაშინ როდესაც თქვენი ყურადღების ცენტრში წესით ამარიგით უნდა იყოს სწორედ ღვთისმშობელი, რომელიც ამ შემთხვევაში, რომელსაც ამ შემთხვევაში მხოლოდ მისი თანხლები პირები იცავენ, რომ არ წაიგწეს და არა, ასე ვთქვა, სხვა არავით არის საკვდენი, ასე ვთქვა, სხვა არა, თქვენ ხედავთ როგორ როგორ არის გახატული ხელები ღვთისმშობლისა, ღვთისმშობლისა ეს არ არის ახალგაზრდა ქალის ხელები, ჩვენ დღეს ვნახავთ მიქელანჯელოს პიეტას, სადაც ღვთისმშობელი იქნება სრულიად უნაკლო, სადაც ღვთისმშობელი იქნება იმ ასაკში რა ასაკში ქრისტე შვა, მაგრამ ამ სურათზე ესე არ არის, ალბათ სურდა რომ თქვენთვის ეჩვენებინა სწორედ შუახლის ქალი, რომელიც განადგურებული ამ ტრაგედიით, რომელიც მას სიცოცხლის აი ამ თავის მაშინ უკანასკნელ პერიოდში, ასე ვთქვათ, თავს დაარტა და განსაკუთრებით შთამბეჭდავი ჩემთვის არის სწორედ ხელები, ღვთისმშობლის ხელი აქ არის, სამი ორეს ხელოთ სადაც არის. ოდნავ დაჭკნარი წესები ეთყობა ძალიან აშკარად და განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას ახდენს ისევე როგორც ღვთისმშობლის მოშიშვლებული კისრის ნაწილი. რაც მიუთითებს, ასე ვთქვათ, იმ არაგულებრივი იარა და იგი დინამიურ მდგომარეობაზე, რომელშიც ისინი ამწუთა სიმპტომია. და სურათი, რომელიც მე თქვენ მინდა გააჩვენოთ, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი სურათი, ეს გახლავს რა ქვია მას განსხვავებით. ახალგაზრდა ქალის პორტრეტი მოშიშვლებული მწერლით. ძალიან მოხსენები როგორც ხედავთ არა? და სამწუხაროდ ჩვენი როგორ ვია მას ჩვენი პროექტორი ცოტა სუდა დაჩვენებს და ნაკლები საშუალება გვაქვს, ასე ვთქვათ, ვილაპარაკოთ ფერთა შესახებ, თუმცა მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად არის ამ სურათზე დახატული ფერთა გადასვლები. წესდად არის თქვენ ამას თქვენს კომპიუტერში და სამს ნახავთ, აღმოაჩენთ, რომ აი ეს კერდის, ასე ვთქვათ, კანის ფერი ძალიან უნებრივად გადადის აი კაბის დეტალის ფერში, ისევე როგორც შუბმისი, რა ქვია, თმის ოდნავ მოწითალო ფერი ძალიან უნებრივად გადადის მერე ამაში, რა ქვია, კედლის ფერში, რომელიც ასევე ძალიან შთამბეჭდავია. ბატონო, რაღაცა თქვით და კითხეთ მე. ხო, ეს გახლავთ ძალიან ცნობილი, როგორ ვთქვია, ამას ძალიან ცნობილი მეძავი ამ პერიოდის იტალიისა, წეგან ბავშვებს შეხვდა ამ კომპლექსის მერე, რაც და ბავშვები დავის მეტი, მაგრამ ერთი-ორი მეძავის სახელი იქე ეწოდება თქო. ეს არის ძალიან ცნობილი მეძავი მეტექსტეგიანი, ხო, მეტექსტე საუკუნის იტალიისა, ეხლა მეტყვით სახელსა და გვარს, ეს არის ვერონიკა ფრანკო, ძალიან ცნობილი ქალბატონი, ოღონდ მეძავი არ გაიგო კლასიკური გაგებით, ეს იყო კურტიზანი ქალი. დიახ, ოღონდ ამ კურტიზანებშიც იყო თავისი როგორ ქვია იერარქია, ეს იყო მაღალი წრის კურტიზანი ქალი, ბატონო? სუპერ კურტიზანი კი არა, ეს რას გულისხმობდა, ეს გულისხმობდა ძირითადად, ეს გულისხმობდა, იყო ესეთი ინსტიტუტი არსებობდა მფარველობითი, ანუ იყო ბევრი მამაკაცია, მას 6 შვილი ყავდა სხვათა შორის, სხვადასხვა მამაკაცებისაგან. იყო ძალიან ცნობილი პოეტი თავისი დროისა და ლექსების წიგნებს აქვეყნებდა, იყო ძალიან გავლენიანი ქალბატონი და მფარველობდა ვიღაცებს, მათ შორის ეძმაკაცებოდა, ასე ვთქვათ, ჩვენს ვიყავს მხატვარსაც და მერე როდესაც უკვე ძალიან აერევა მას ცხოვრება, ერთი პერიოდი ცეცხლზე შეფარწვას დაუბირებენ.
ჯადოქრობას დააბრალებენ, თუმცა გამოვარ საჭირო წოდების ხალხი და დაიცავენ მას. ხელები შორს ჩვენი ვერონიკას განვიხრიან და სასამართლოსაც მოიგებს სხვა ჩორს თვითონ გამოვა თავის დაცვალად ატონო? მოსამართლე ახალდა მოსხედული, ძალიან ჭყიანი ქალი იყო სხვადასხვა. უფრო მაღლა იდგა ვიდრე თქვენი მდავალი იუმორი ამ კონკრეტულ ფასში. გაცილებით მაღლა მიდა ვიხრად. ყველასთვის, როგორ გითხრათ, არ არსებობს მეთექვსმეტე საუკუნეში, ადამიანი კი ანდა ცნობილი ხელოვანი, რომელიც მადლიერებით არ იხსენებს ეს კალბატონს. სწორედ იმიტომ, რომ მე მესმის, რომ თქვენ ცოტა სხვა საზოგადოებაში გაიზარდეთ, ასე ვთქვათ, მაგრამ შეეცადეთ ცოტა უფრო მაღლა დადგეთ ეს საზოგადოებრივ ჯერებზე და გაითვალისწინოთ, რომ ლოგინის იქითაც არსებობს ურთიერთობა ორ ადამიანს შორის, განურჩევლად მათი პროფესიისა. და უკვე 50-ზე ჩავიჭირის გამო მას ქონება გაეყვანება, გაიქცევ ქალაქიდან, გაეყვანება მის ქონება და უკან დაბრუნებული უკვე სიღარიბეში ცხოვრობს, იგი წერილს მიწერს ჩვენს უფას მხატვარს და მადლობას გადაურჩის მის მიერ ოდესღაც შესრულებული სურათების გამო. ეს არის ძალიან მისამაჩუყებელი წერილი, როდის მე ჩაგივარდებოდი, ხოლმე არ ვიცი რა მე ჩაგივარდებოდი, მაგრამ შეგიძლიათ გადააალოთ თვალი და წაიკითხოთ სულად განათლებული ჩვეულებრივი ქალბატონის ასე ვთქვათ აზრები ხელოვნების შესახებ პირველ რიგში და მისი შემოქმედების შესახებ მეორე რიგში. ამ ქალბატონის ადამიანური ინტერნეტში არ არის კიდე. ამ ქალბატონის ადამიანურ ბუნებას განსაკუთრებით უსვამს ხას, იმიტომ რომ ვაუბრებთ სახის გამომეტყველებასა და თქმების მარცხნილობას, აი ეს მკაცრად შეკრულს და სულად მოწესრიგებული ასე ვთქვათ გამომეტყველება და მზერა სახის ნაკლებ, რომელსაც არაფრით არ ეთყობა არავითარი კვალი სიცილის არქონის თქვენგან წარმოსახვით საფურებლად მიიღო. აშკარად მეტყოლებს ასე ვთქვათ მის პოეტურ და ინტელექტუალურ ბუნებაზე, ხოლო რაც შეეხება მისი სხეულის ზედა ნაწილს, რომელსაც თქვენ სათაურშიც გაგებთ სურათისა და რომელსაც თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, სინამდვილეში ამით ავტორს ხატვარს ამ შემთხვევაში უნდა გამოეხატა სწორედ მისი ეროტიული და ეროტიული ბუნება, რომელიც ამ სურათზე ყოველ შემთხვევაში არაფრით არ ეცინააღმდეგება, ასე ვთქვათ, მის სულს. რა ერქვა მის ფატვას? აი მის ეს როგორ? ინტერა? იმარა ჯობია რომ ეს გახლავთ მისი ასე ვთქვათ ავტოპორტრეტი, ახლა მე აქ სადაც ვქონდა კიდევ სხვა ავტოპორტრეტი, რომელიც იდოდა თქვენთვის შეჩვენებინა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ესეც მისი ავტოპორტრეტია, კაცმა რომ თქვას, ეს არის ჩვეულებრივი ავტოპორტრეტი, სწორედ ისეთი, როგორსაც მაგალითად სპეციალი ხატავდა მომე საკუთარ თავისთვის რა. აი ესე გაკუწებული ჭვეიანი და ორჭიანი კაცი, რომელიც რაღაცა სიბრძნეს ასხივებს ასე ვთქვათ, არა? აი ამ სურათზე კი პირიქით არის, ამ სურათზე ავტორმა არ შეიწუხა თავი სპეციალურად, რომ საგანგებოდი მისათვის, რომ ზეგი არ შეიწუხა თავი, რომ ნაკვთები ზუსტად დაეხატა, ნაოჭები ზუსტად დაეხატა, რაღაცა ეგ ხელების ძარღვები გამოეჩინა, ხო? ამ სურათზე როგორ გამოსდება პორტრეტი? აქ ჩანს, მაგრამ ნუ აქ უბრალოდ ქონის ძმრანაკებს. მაგრამ ამაზე არ შეიწუხა თავი რა, ისევე როგორც თავის დროზე ტიციანმა არ შეიწუხა, ასე ვთქვათ, თავის პორტრეტის ხანდაზე ხელები რომ დაიხატა მაინც ამის დაცვლებით, არა? ამ სურათში მთავარია სრულიად სხვა რამე. მთავარი არის, ასე ვთქვათ, ისი ზოგადი ხიბლი, რომელსაც ის ასკივებს, ნათელი, ის იგუმალი, ნათელი, რომელიც მოწითალო არის აქ წესით, რომ ღია ფერის უნდა იყოს, რომელიც მას სახეზე ადგას და არავითარ ეჭვს არ ტოვებს, ასე ვთქვათ, ეს არის რაღაცნაირად აურის მატარებელი სურათი, აქ არ ჭირდებათ მარჩიელობა იმაზე, რომ თვალის უკვე ჩამოსიებული თუ არ არის ჩამოსიებული, რაღაცა ნაოჭი სწორად არის დახატული თუ არასწორად არის დახატული. ეს არის რაღაცნაირად ზოგადი აურის სურათი, რომელიც უფრო მეტად განწყობას ქმნის თქვენსას, უფრო მეტად განწყობის შექმნაზეა ორიენტირებული, ვიდრე რაღაცა კონკრეტული რეალისტური დეტალების შემუშავებაზე. ესეთი გახდა თვითონ. ხო, ტრანსაცმით დაფარული არის ჩვეულებრივად. როგორც ხდებოდა ხოლმე, ხო, ჩვენ ეს დიციანთან დაკავშირებითაც ვილაპარაკეთ. ვოთ. აი ახლა გადავედით მეორე კარზე, განსხვავებით ინტონენტოსა და ტიციანისაგან, რომელსაც ძალიან უყვარდათ თავიანთი შეგვიყო ფაქტების მეგობრები.
ეს კაცი ოჯახის ბუჭუჭი იყო, როგორც იდან ხოლმე. ეს გახლავთ დიდი იტალიელი მხატვარი ვერონეზე, ადამიანი რომელმაც ძალიან კარგად ხატავდა ერთი და მეორე ძალიან ისეთი შთამბეჭდავი პრეზენტაბელური სურათები უნდა როგორც წესი. სურათი რომელსაც ახლა ხედავთ, მოვიტანებით სპეციალურად, ეს გახლავთ ვახშამი ემაუსში, მოვიტანე სპეციალურად, იმიტომ რომ შემდეგ კვირას, მომავალ კვირას, როდესაც მე ბაროკოს აგიცნეთ, იქ ისევ ვილაპარაკებ ზუსტად იგივე სათაურის მქონე სურათზე. მოდის ეა კარავაჯოს სურათი იქნება ვახშამი ემაუსში და მე მინდა დღეს რასაც ნახავთ, იმასთან დაკავშირებით კონტრასტები დაიჭიროთ ვახშამი ემაუსში. ემაუსში. ეს გახლავთ ისა ამ არის ეს ამბავი, ძარი ამბავის სახარებიდან, სადაც არის ეგრე, რომ ორი მოციქული მიდის გზად და მესამე კაცი დაემგზავრება და ემაუსში ერთ დუქანში ასე თქვა შეისვენებენ და იქ ეს ორი კაცი მიხვდება, რომ ეს არის მესამე თანამგზავრი, რომელიც მან ახლოს ჩაუბრებელი კაცი არ არის, კრედიტ ამგარი ქრისტიანი. აი ეს არის ასე თქვა სახარებისეული სიუჟეტი. აქაც უბრალოდ ეს ხატია, მეც ხოლმე ეგრევე აკურატება მიაქციოთ ამ ოთხ პერსონაჟს, რომლებიც სურათში არიან გამოსახულები. ზუსტად ის მომენტია გამოსახული, როდესაც ესეთი ისინი მიხვდებიან, რომ მათ გვერდით მყოფი მამაკაცი ქრისტია და არა ასე თქვა ჩაუბრებელი ვიღაც. ხო? ოღონდ რას მინდა კიდევ ყურადღება მიაქციოთ. სახარების ტექსტში და საერთოდ სურათებში, როგორც წესი, არ არის ხოლმე დანარჩენი პერსონაჟები, ბავშვები, ძაღლები, ქალები, ხელშეკეთებული ბავშვები და ასე შემდეგ, როგორც წესი არ არსებობენ ხოლმე. საქმე იმაში დახლავთ, რომ ეს იყო მე-16 საუკუნის უცნაური ტრადიცია იტალიურ ხატვაში, როდესაც დამკვეთის ოჯახს ხატავდნენ ხოლმე დაკვეთილ სურათში. რა სურათია, რა შემასწია წარმოა მობილიყო ეს სურათი. ამ შემთხვევაში ზუსტად ესე არის გაკეთებული, ესე გააკეთა ვერონეზე, ასე თქვა და ხედავ ყაი ამ რაღაცა გეგმა თეატრალური წარმოდგენა, ხო? პრეზენტაბელური სურათია, ეს შეკრებილი არიან ეს ძირფასი დიდვაროვანი დიდარი იტალიელები და უყურებენ გეგონება თეატრის სცენაზე მიმდინარეობდეს, ასე თქვა მოქმედება სინამდვილეში სახარებისეული. არა, განსაკუთრებული ყურადღება ჩემი თქონა იქნება მიაქციოთ აი ამ ორ პატარა ხულიგანს, რომელსაც საერთოდაც არ აინტერესებს რა ხდება იქ მათგან. ხო, და კი ბატონო, ოღონდ აქ ხა ოღონდ ის ესენი ანგლოსები არ არიან, ჩაულებრივი რეალური ასე თქვა ადამიანები არიან. და უკან რა ხდება საერთოდ არის მნიშვნელოვანი, ვინ შეიძლება ქრისტეა, არ არის ქრისტეა, მაგრამ დაახანებულებდი საკითხი, რაცნები მნიშვნელოვანი არ მეგონი ძალცეფერებიან, ესე იგი რა ქვია, სულეთ პატიოსნად ძალცეფერებიან ნამდვილად და ეს არის, ანუ ეს დეტალი ასე თქვა სურათს, რომელიც სურათის შუაშია განლაგებული, ძენს რაღაცნაირ სიტყვას და ადამიანურობას და ცვლის მას მხოლოდ რელიგიური შინაარსისაგან. აი ბუნებრივი ეს ასე ქვით ეს პარალაქსი თქვენი გოგონა, რომელიც ძალზარეთ კარგად და შეკაცურად თამაშება. რა შეიძლება სურფრას, რა შეიძლება სუფატონო? აი ძალიან სამკაცი. არა, სამგერ ქვენის ხალხი. ეგრე რაქვია. რა შეიძლება სურფრას, რა შეიძლება სურფრას, მე მინდა ყურადღება გაგამახვილებინო ჭიქაზე და პურზე, რომელიც ამ სურფრაზე დევს, ეს ზიარების სიმბოლოა, მოგეხსენებათ ვინო და პური, ასე ვქვათ, მიუთითებს ორი ქრისტეს აღდგომის შესახება. დაიმახსოვრეთ უბრალოდ ეს სურათი, მე ნახავთ კარავაჯო როგორ პანჩურებით გამხეს სხვას ამ სურათიდან და მარტო ოთხ კაცს დატოვებში. მისთვის იმიტომ რომ მისთვის მთავარი იქნება ბნება, მისთვის მთავარი იქნება იდეა და რა ადამიანურობა ისევე როგორც ვერონეზესთვის. ისევ რელიგიური სურათი ვერონეზესი, ეს გახლავთ ხო ერთი დეტალი გახლავთ. კიდე ეს გახლავთ. აი წეგარო გაჩვენეთ გახსოვს დიურერის სურათი 12 წლის ქრისტეს ციკლობრებთან ერთად. ზუსტად იგივე სურათი ოღონ ამ შემთხვევაში ვერონეზესის დახატული. და თუ დაუკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ განსხვავებით იურერისაგან, მაშინ არ ჩანს, ასე ვთქვათ, რაღაცა გამორჩეულად ბოროტი კაცი, რომელსაც მეჭეჭები და რაღაცა ბევრი ცუდი ნაოჭი უნდა ქონდეს და ხმა უნდა ქონდეს უცნაურად წამოწეული წინ. ანუ მისი სიძულვილი, ასე ვთქვათ, წიგნოვრების მიერ, რომელსაც არ ჭირა იდეაში ქრისტესი და მისი სიტყვებისა გამოხატული არ არის. ну მეჩნევა რომ ეს არ არის პრეზენტაბელური სურათი, თუმცა ჩემი ღრმა რწმენი და ესეც ისევე როგორც ბევრი სურათი ვერონეზესი, ქორწილი კანაში და სხვა და სხვა ძალიან ბევრი პრეზენტაბელური სურათია, ასე ვთქვათ, ძირითადად ჩვენებაზე ორიენტირებული,
და სულიერების ასე ვთქვათ, რაღაცა ხმაში ნაგამი და რელიგიური სულიერების ნაკლებად მატარებელი შედარები, უფრო ლამაზი სურათია და თავის მოსახლეობას დაკეთებული ვიდრე ძმა ფილოსოფიური აზრის მატარებელი, თუმცა ამ სურათში ვერონეზე მართალია დაუთმო ასე ვთქვათ მშვენიერებას და მაშინჯი პერსონაჟები არ დაუხატავს, მაგრამ მან ასე ვთქვათ ასევე დათმო ხელოვნებასთან მიმართებაში და მან ვერ მოახერხა ის არც ბიზნესად არ ხომია კაცმა როგორც რაც გააკეთა დიურერმა, როდესაც სხვადასხვა გამომეტყველება დაუხატა თავის ყველა პერსონაჟს სახეს. ხო? აქ ოღონდ აქ დახატულ ბატონო? გეგე, აკაცოდი, აი, კაცი აგერა, აბა ეს რა შროდე. აგერა, ციგნებში შეგე. ეს უფრო ნათელი უნდა იყოს ეს სურათი წესით და აი ეს ჩვენ ვარკოტონის ამიკებს. საქმე იმაში გახლავთ რომ ვერონეზეს კიდე ერთი ჩვევა აქვს, ძალიან უყვარს, არა აქვს მნიშვნელობა, გამოდგება არ გამოდგება, მნიშვნელოვანი არ არის მნიშვნელოვანი. სურათი აუცილებლად ცდილობს ხოლმე დახატოს არქიტექტურული დეტალი. ეს ყოველთვის ცდილობს, რა, ოღონდ იტალიური არქიტექტურის რაღაცა დეტალი დაახატინე და კიდე ფურშნო აჭრე. ამიტომაც სადაც ესე იგი ამერიკის ნახატში იტალიური შეფდებათ, რა ქვია, შინი ცვეტები და რაღაცა მოშორებული შონობა, თითქმის დარწმუნებული იმით, რომ ვერონეზია, ანუ 80%-ში გაარტყამს დაფერწუნეთ, ისე შირად იყენებს ამ დეტალს აუცილებლად. აქაც მიუხედავად იმისა, რომ 2000 წლის წინ პალესტინაში ალბათ არიწოდნენ რა იყო რენესანსის პერიოდის იტალიური არქიტექტურა, მან ვაშკაცურად დაუხატა ეს ორიგინალური შეტები და ჩვენს ძვირფას შენობას, შემდგომში ქრისტიანი ხო, აქაც ოღონდ აქ თითოეულ ადამიანს სხვადასხვა გამომეტყველება არ აქვს, მაგრამ სხვადასხვა გამომეტყველებით სხვადასხვა იდეას წარმოადგენენ უკვე ადამიანთა ჯგუფები, ხო? აქ რაღაცა დავამიდის თქვა ქრისტეს დათქმის გამო აქ ვიღაცეები ციგნში ეძებენ, რომ ამოიკითხონ ასე თქვა ქრისტე მართალს ეუბნება თუ არა, აქ ვიღაცეები ყურადღებით უსმენენ, აქ ვიღაცეები აღშფოთებულები არიან. ხედავთ ხო? ანუ ერთ ადამიანში ეს ყველაფერი აღარ არის გაერთიანებული, ადამიანის ჯგუფებში არის გაკეთებული. წინა ლექციაზე დამავიწყდნენ თქვა და ეხა კეთვით, რომ ვერონეზე ძალიან უყვარდა მონუმენტური სურათები, აი გიზდებოდა ბევრი ადამიანის დახატვაზე. ხატავდა და ხატავდა, არ ჰქონდა მნიშვნელობა. აი რაც უფრო მეტი კაცი იყო სურათზე დასახაზი, შეიძლება რომ მიგუბრო ბედნიერი იყო ვერონეზე. ესე შეიძლება თქვა, თუმცა რა თქმა უნდა დიდებული მხატვარია და იდეისა და ფერის და ასე შემდეგ მიდოსთან. ეს სურათი გახლავთ ლეპანტოს ბრძოლა, მე რადგან გიხსენეთ კაცო, წინა ლექციაზე ლეპანტოს ბრძოლა გადავწყვეტე, რომ თქვენთვის მომეტანა ეს სურათი. აქ რამდენიმე ბატალური სცენა არ შეგდებათ, ესე იგი ამ ისტორიო ამ სურათებში რომ ნახავთ. მე აი იყო ერთი აკვიენ კაცკაცი. უკრაინაში მცხოვრები რუსი კი არა წარმოშობით ჩემს მხატვარს. ივანე აივაზოვს ნისთან მაგალითად ნახავთ ბატალური სცენები როგორ უნდა იყოს. რა რომ რაღაც ქვემეხები ისვრიან, გემი იზირება, ზოგი იმსხვრევა, ზოგი არ იმსხვრევა. ამ შემთხვევაში ნახატული არის ბატალური სცენა, უფრო მე მინდა დაიმახსოვროთ ეს ერთი შეგულუბრულო ბატალური სცენა, რომელიც ხო აბა, ლეპანტოს ბრძოლა, ოღონ თავარი მოამი ამ სურათისას მოღარებს იმაში, რომ ფერ ყურადღება უნდა მიაქციოთ სურათის არა ქვედანაწილს, სადაც უბრალოდ აღსრულება, განაჩენის ასე ვთქვათ. არამედ ყურადღება მიაქციოთ ზედანაწილს, ნუ ზეციურ ნაწილს ასე ვთქვათ, სამართლიანობის დამყარებისას, რომელიც მთავარი ამ შემთხვევაში და რომლის ასე ვთქვათ გამოტანილი განაჩენის მერე მოქმედებს ქვემოთ სამყაროში. ხედავთ რა აქვს ოსმალეთის პოლტია და აი ეს ვიღაცები ასე ვთქვათ, თავში ისხებს ეს ფრიან და მეხსარტყამენ ჩვენს ოსმალურ ფლოტს, ხო რა შეიძლება მეორე ნაწილს, მაგრამ მარცხმდებარე ნაწილს, ხედავთ რომ მას ზესხივები ანათებს და აშკარა მინიშნება, რომ ეს ევროპელთა ასე ვთქვათ ურთხეული ფლოტია. ესეც იმრითის და იმისი ამბავია, რა ქვია, ოლოფერნესი, აქ ხედავთ უკვე რომ თავი აქვს მოჭრილი, ისევე როგორც უმრავლეს ნახატში, ასე ვთქვათ ამ სიუჟეტში შეესია, ოღონდ აქ უკვე ჟამი ხო სამსახურ ხედავთ. იგივე სიუჟეტია რა, იმრითის და ოლოფერნესი. ზეგან მეკითხათ. ვოთ, აი ძალიან საინტერესო სურათი პირველში ბოდის გიფტი ამოცნაური წარწერის გამო, ის რა თქმა უნდა ვერონეზის ხარავი. ორა უკეთესი ხარისხის სურათი ვერნაკი ინტერნეტში ყველა საფისებურად იყო გადაღებული. ან გაცხრეთ უარესი ხარისხისა იყო. ეს არის ასევე ძალიან გავრცელებული სიუჟეტი რენესანსის ფანტრობაში, ეს არის სუსანა ორმოხუცთან ერთად ბევრს აქვს ხომ შეიძლება დახატული.
საქმე მეში გახოთრომ იდეა რა არის რომ ეს ეგერა ქვია ეს არის ვაჭრის ხალი და მეუღლე და ეს ორი პატრიციული ჭარმაგი მამაკაცი ეს ეგი ძალიან მოეწონებათ ჩვენი ქალბატონი და გადაწყვეტენ რომ როგორც აი როგორ ქვია თქვენი თანა კურსელები გააცნენ და მას მივლენ მასთან და შეესთავაზებენ ასე ვთქვათ ორი გზა. ერთი ეს არის ეშმაკობით, ეს თქო დაიმახსოვრეთ, მეორე არის ასე ვთქვათ დაძალებით. და იდეა არის ესეთი, რომ თუ მათ ნებას ასე ვთქვათ არ დაყვება და ამ ორი წარმოგიწეროს ამის ღრმა ეროტიკულ სურვილებს არ შეასრულებს, აუცილებლად ისინი გაუცელებენ ჭორს და მის მეუღლეს ეთქვიან, რომ ეს იგი ჩვენ პატრიციულ ქალბატონს საყვარელით ხავს. ну саболо ჯამშვა და წეს არაფერი არ უნდა გამოუვიდეთ, მაგრამ თავარი ამ სურათზე სხვა რამ არის. პირველი ასე ვთქვათ, ეროტიული მოხიბლავობა ასე ვთქვათ, მისი რაღაცა ქალბატონის პერსონაჟი და მეორე მხრივ აი წეგარაც გიქხარით, ხო? ორივე პერსონაჟი სხვადასხვა განწყობას გამოხატავს. აი ეს მამაკაცი რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, აშკარად უფრო ეშმაკური გამომეტყველებისაა, სადაც უფრო მშვიდობიანი გამომეტყველებისაც, რომელიც ცდილობს რომ ყავი ჩვენ მოლაპარაკებებით დაითანხმოს ასე ვთქვათ მისთვის სასურველ წინადადებაზე. ხოლო რაც შეეხება მეორე მამაკაც, რომელიც გაცილებით აღელვებულია და აგრესიული, აშკარად გამოხატავს იმ მეორე ასე ვთქვათ შეტავაზებას, რომელიც ზაგითაც ესე იგი რომელიც ძალაზე უფრო მეტად არის ორიენტირებული ვიდრე ასე ვთქვათ ქალის ეშმაკობით მიღებულ თანხმობაზე. უკან ისევ ხედავთ როგორც უყარდა რეონეზეს საშუალო ნატო იყო საჭირო ასე ვთქვათ იტალიური შენობის ჩადგმა მაღის კუთხეში შეიძლება გაუგებარი იყოს, ანუ რეონეზეს ეს უყარს და რა ხდება. ო წინ ახლა გასაგებია სამთან არიან ესენი მიზნადა იქ შორს კი ო რა თქმა უნდა ეს უყარს უბრალოდ მე დიდი არაფერი და აი დაუკვირდეთ იმენს, დაუკვირდეთ ნაძვებს, კიალაკი პარისებს როგორ არის დაგმონე. ახსოვს მე გითხარით რომ რენესანსში მეთქი სურათის დაყოფის ამბავი იწება რა. აი ამ შემთხვევაში ვერონაზე ამას კი პარისებით ახერხებს. ედათქო ზუსტად თანაბარ ნაწილებად ჭრის ასე ვთქვათ სურათის შუა ნაწილს. და შეხედეთ როგორ არის განლაგებული ქალის ხეული ერთ ციცარიელეში, ახმის ხეული მეორე ციცარიელეში და მესამე ციცარიელეში აგერ უკვე ჩვენი პატრიციული მეორე აგრესიული მამაკაცი დგას, ხო? ეს ჩემთვის ძალიან საყვარელი პორტრეტი გახლავთ. ეს გახლავთ ბარბაროვანი პერსონაჟი, ბარბარო იყო. დანიელე ბარბარო. იყო ესეთი თანი ცნობილი კაცი მე-16 საუკუნის იტალიაში, დიდი მეცენატი და ფულიანი კაცი, მაგრამ ესეთი განცემი ბარბარო კი. მათ შორის ჩვენ ნახავთ კიდე ერთი ბარბარო სურათ, ისე ვერონეზეს დახტოს ოდის ხალი. ხო და ამბავსაც მოგვიგებთ. ხო, რაც შეიძლება ამ სურათს მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ მის ამოსასხამ სახეს, აბსოლუტურად რეალისტურად დახავთ, ასე ვთქვათ. ნათელ სახეს ვერონეზეს მაინდამაინც ძირად არ უყვარდა ეს დაოჭები და გართულებები. უფრო ცდილობდა რომ რაღაცნაირად ნათელი სურათები ეხატა უფრო პრეზენტაბელური და ყურადღება მიაქციოთ მის მარჯვენა ხელში, ასე ვთქვათ, მომუჭულ წამოსასხამს და მინდა გაგახსენოთ ტიციანის პორტრეტი, როდესაც ის ვენეციის დოჯს ხატავს, იქაც ზუსტად ესეთი დეტალია. ხო, იქ გაცილებით აგრესიულია ჟესტი, აქ გაცილებით მშვიდი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი დინამიურობას ზენს, სურათს და თეთრის და შავის ძალიან კარგი გადასვლა სურათზე. ესე იგი, რა ქვია, ჯერ აი წვერში გარეული ჭაღარიდან რო დაიწყოთ და ჩამოყვეთ, ასე ვთქვათ, გაფორმებას მოსასხამისას რენდით ამას მიიღებ. ეს მეორე ბარბარო ჯუსტინიანა. ჯუსტინი მოიცადეთ, კერძო ცნობილ სახელად. ო, ჯუსტინიანა. სწორად. ბარბაროს ქალბატონი, ანუ შვენიერი ნინა, როგორც ამ სურათს ეძახიან ხოლმე. საქმე მასში გახლავთ, რომ ესე იგი, მე ამოვიცი ეს ამოვიცი. არა, იტალიაში იყო ესეთი წესი, რომ ბევრი მარგალიტი დაბნევა ქალს არ შეეძლო. კანონი გამოუშვეს. მასთან დაკავშირებით რომ რაღაცა ტიპაზე არც რამდენი რაღაცა 400 თუ არც 10 ან 30 მარგალიტის ფაზა მის დაიბნევდით ჯარი მაინდა. და ამ ჯარის ნაწილი ერგებოდა დამსმენს, ნაწილი ერგებოდა, ნაწილი კიდე რაღაცებს ერგებოდა და ერთი ნაწილი, ერთი მეოთხედი შედიოდა ხაზინაში. ეს გაკეთებული იყო, ეს გააკეთეს, იმიტომ რომ გაწუდეს რომ ბევრი ოჯახი კოტრდებოდა, ასე ვთქვათ, ქალთა აი ამ მარგალიტის მოყარეობისგან. ამიტომაც იყო სპეციალური ნებართვა ჭირდებოდა, სახელმწიფო ნებართვა ჭირდებოდა იმას, რომ ქალს ბევრი მარგალიტი დაემო.
და ეს ანუ დიდხანს გაგრძელდა სხვათა შორის ამ შემთხვევაშიც ეს სურათი რომელიც ისე რომელიც არქმა რომელიც ნახათი გახავთ დაკავშირებული არის იგი როგორც დამცავს საფნოებასთან როგორც ეს უყარდა ვერონეს ეს სილამაზესთან და რაღაცნაირად დედობრივ სიმფოსთან როგორც ხელოვნებაში ხშირად ამობენ ხოლმე ეს კერძე მიდებული ხელი სწორედ ამ რაღაცნაირ დედობრივ სიმფოზე მიუთითებს ესე თქვა და ხო ეს და ბევრი მაგალითია დავნეული ბევრი მაგალითია დავნეული რა საათ მაგალითი პურთან მაგალითი თეთრად რო წინავს იმას ამ მაგალითი და საქმე მაშინ გახლავთ რომ ამობენ რომ ადგან ამდენი მარგალიტია დავნეული ესე იგი რაღაცა ასე ვთქვათ ამ ჩოულებრივ მდგომარეობაში კი არ დახატა მხატვარმა მისი პორტრეტი არამედ რაღაც საზეიმოდ გამზადებული თითქოს იმიტომ რომ ჩოულებრივ შემთხვევაში ამერიამე აკრძალული გახდა და სულიად მოულოდნელი ასე ვთქვათ სურათი ეს არის ხედი კარედით მე მინდა კიდე ერთი სურათი ვიპოვნე აქ იმიტომ რომ ინტერნეტში ვერ ვიპოვნე თუმცა ეს პეიზაჟი ისე ვერონეზეს ნახატი გახავთ. მინდა შეხედოთ ამ სურათს, არაფრით გამორჩეულ სურათს ერთი შეხედვით, თუმცა დაიმახსოვრეთ რომ მე-19 საუკუნეში სწორედ აი ეს სურათი ხედი კარეტით, პეიზაჟი კარეტით და ცხენებით, აკონ გამოდის იქნება ქართულად. იქცევა ერთ-ერთ შტაგონების წყაროდ, ისე როგორც ეს სურათი, იქცევა ერთ-ერთ შტაგონების წყაროდ იმპრესიონისტებისათვის და ძალიან ხშირად ფრანგი იმპრესიონისტების შემოქმედებაში მე შევხვდებით მსგავსი, ასე ვთქვათ, ჩინაარსის მქონე სურათს, სადაც იქნება ესე ჩარიგებული ხეები, იქნება ეტლი აუცილებლად ჩუვაში და ყოველთვის ეს იქნება ასე ვთქვათ სოფლის გზა, როგორც ამბობენ ხოლმე. ოპა. ეს გახლავთ უკვე ქანდაკება, ბატონო, ქანდაკება იტალიელი მოქანდაკისა, ეს კაცი წარმოშობით იტალიელი არ იყო, ამობენ, თუმცა იტალიაში მოღვაწეობდა ჟიამბოლინა, ალბათ ესე იქნება მისი გვარი ქართულად, გვარი რა მეტსახელით როგორც ვიდებთ და აკეთებსა და რას მინდა ყურადღება გაგამახვილებინოთ, ყურადღება მინდა გაგამახვილებინოთ დინამიურობაზე ქანდაკებაში. ედავთ ხო, უკვე სხეულები ცალ-ცალკე კი არ დგანან ერთმანეთისგან გამოცალკეებული, თქვა იქ თავი კი არ ადგდია და ვიღაცას ფეხი კი არ აქვს, ემუნამ დადგმულია კი არ ჯგრება. არამედ სხეულები უკვე ერთმანეთში არის არეული და მაგალითად ისევე როგორც აი ამ ქანდაკებაში, ხო, ეს არის სამინეს მოტაცება. შინაარსის, სადაც ერთმანეთში არის ედავთ სამი სხეული, ორი მამაკაცსა და ერთი ქალის სხეული არეული, ბატონო. ხო, მაგრამ ზუსტად ისე როგორც იყო ლაოკოონი, სწორედ კარგი რამე გამახსენდით. მადლობა. ამობენ რომ სწორედ ლაოკოონის აღმოჩენა 1506-1507 წელს იმოქმედა, ასე ვთქვათ, ასე ძიმე ცვლილება გამოიწვია მე ხელოვნებაში. განსაკუთრებით მინდა აი ეს მითოლოგიური სიუჟეტი გაჩვენოთ, კენტავრისა და ჰერკულესის ბრძოლა, სადაც ძალიან ის ქანდაკება რატომ მინდა გაჩვენოთ, ერთ-ერთი ეს ორი სხეული ერთმანეთში კარგად არის გადაფლანგული. მეორე ძალიან ზუსტად არის დაჭერილი, აი თუ დაუკურდებით აქ ისე რა ქვია, ცხენის სხეულის დეტალები და ის გადასვლა, რომელიც ხდება ადამიანის სხეულსა და ცხენის სხეულს შორის. და სურათი ის ქანდაკება ისეა გაკეთებული, თითქოს ეს არის აი ეს ორი ნაწილი, ასე ვთქვათ, კენტავრისა, ადამიანური და ეს ცხენური ნაწილი, ცხოველური ნაწილი. მისი თითქოს ის სამია, რომ ერთმანეთს უნდა დაშორდეს და გადაიდგეს ცელში. და ხო, ანუ ზუსტად ამისი ჩვენება უნდა და აი ამ ქანდაკებით შევაწერო. ა რაის კედი ფარს ჯანთავს მოხოს და ჩვენს კენდას და ხედავ ყოიც ფეხები როგორ არის ამტრეული იმაზე რა ქვია ფეხზე როგორ არის წაქცეული და სხეული როგორ არის განაწილებული საერთოდ ჯამბოლინას და რას მეუნებით ერგა ესა უნდა აკა ან რაღაც ისე ფანდაკის სახელზე კენტავრის სახელწოდება. აა, ხო. ხო, რა? ხელია, ხელი. აა, აი, კისერთა რო გადადის. ამასიცა, კი. ეს ხელია, კი, ხელია, კისერი არის ამის მოამტრიოს. ეს წერიანი მამაკაცები შეიძლება ბატონო? აა, ზარი ჰერკულესის ბრძოლა კენტავრი. ჯამბორინს. ალბათ ქართულად ესე იქნება, მე ლათინურად უნდა ჩაგაწერე. როგორც იწერება? და რა თქმა უნდა ბოლოს ჩვენი ლექციის ბოლოს ისევ ვერ დავამთავრებდი რომ თქვენთვის არ მენახებინა პატრიცემული
მიქელანჯელო და არ მეთქვა რამდენიმე სიტყვა მისი ხელოვნების შესახებ. ეს უკან გადმოთქმული ნაბჯა ესენი უფრო მერე არის ხდებით, ან ის კანდაგები რომელიც განახეთ ცოტა უფრო ჩვენსკენ პერიოდისა, ეს უფრო ადრინდელი. კიდე დაუგვერდეთ ასე ვთქვა სტატიკურობას ამ პერსონაჟზე და შედა ხო როგორი კონტრასტია იმ მოძრავ კანდაგებებთან, რომელიც მე წეგან განახეთ რა. და ახლა მე დონატელოზე როცა გელაპარაკეთ, ვითხარები რომ დაიმახსოვრეთ მეთქი, იმიტომ რომ დონატელოს დავითი იქნება ხმა დავითია რა, რომელიც ასე ვთქვა ბრძოლის შემდეგ არის გამოსახული მოჭრული თავით. და მიქელანჯელო მიწოდა რომ მას სურდა გამოისახა იდეალური სხეული, რეალური სხეული ვერაფრით ვერ იქნება ბრძოლის შემდეგ, მას აუცილებლად ეკნება ასე ვთქვა საბრძოლო ტრამვები. სწორედ ამიტომ მიქელანჯელოს დაჭირდა რომ ეს იდეალური სხეული გაეკეთებინა წასვლამდე. მაგრამ იდეალური სხეული რომ გაეკეთებინა ისეთი როგორც გააკეთა დონატელო მანუ სუსტი და ახალგაზრდა, აი ეს აქ ამ სხეულში არ იქნებოდა წინასწარმეტყველება მომავალი გამარჯვების. სწორედ ამიტომ მიქელანჯელო იყო იმ გამორჩეულთა შორის, რომელმაც შეცვალა ეს კლასიკური ასე ვთქვა ტექსტი და დავითი გამოსახა როგორც არა სუსტი ხმაწვილი კაცი, რომელიც აპირებს თავისე მძლავრ გოლიათს ებრძოლოს, არამედ გამოსახა სრულიად სრულყოფილი სხეულის მქონე ჯანღონით სავსე ახალგაზრდა, რომლის სხეულიც პირდაპირ წინასწარმეტყველებს იმას, რომ ქვეყანაზე არავითარი ძალა არ არსებობს, რომელიც დაამარცხებს ამას, რომელსაც ახლა ჩვენ შედავთ. და მე მინდა გაჩვენოთ, მე ვიცი რომ დრო ამოუწურე ჩემი საკუთარი, ამიტომ ერთს გამოტოვებ და პირდაპირ პიეტაზე გადავალ, მიქელანჯელოს ერთ-ერთ პიეტაზე, ოთხი პიეტიდან ერთ-ერთზე, იქნა ორი დაუსრულებელია, ორი დასრულებული, ერთ-ერთ პიეტაზე და რამდენიმე დეტალზე მინდა ყურადღება გაგამახვილებინო. უცებგეთ გითხან შეიძლება ამ კანდაკებაზე ლაპარაკით. პირველი რომ მარიამის სხეული ამ შემთხვევაში უფრო დიდი აქვს ქრისტესი, თუ დაუკურდებით ეს ანომალია ნამდვილად არის ამ კანდაკებაში. და მეორე რომ ღვთისმშობელი სახეზე განსხვავებით აი იმ სურათისგან, რომელიც წეგან გაჩვენეთ, გახსოვთ ხელებზე და ასაკზე რომ ვილაპარაკეთ, განსხვავებით იმ სურათისაგან, გარდამოხსნისაგან, ამ შემთხვევაში ახალგაზრდა იმ ასაკშია, რა ასაკში ასე ვთქვათ იგი დედა გახდა და უბრალოდ იგი ღვთისმშობელი გახდა. საგმემაში გახოთ რომ ამას აქვს თავისი ტექნიკური მიზეზებით და აქვს თავისი ფილოსოფიური მიზეზებით. ტექნიკური მიზეზები ძალიან მარტივია, გაცილებით იოლია დიდ სხეულს პატარა სხეულის შედარებით ჩაუსვა კალთაში, ზედმეტი ასე ვთქვათ ზრუმა და შრომა არ გიწევს სიმძიმის გადანაწილებას და ბევრ სხვა პრობლემაზე, რომელიც ამას ერთად წარმოშობა. თუმცა ფილოსოფიური აზრი ამ დეტალისა მდგომარეობს იმაში, რომ რამდენი წლისაც არ უნდა გახდეს ქრისტე, აი სულ რომ რაღაცა 500 წელი დაამრავლოს, მას მარიამი აუცილებლად ყოველთვის მისი დედა იქნება. შესაბამისად ავტორი გულისხმობს, ავტორმა მე გახსოვს გითხარით რომ ქანდაკება ეს სხეულის ხელოვნებაა, ხელოვნება სხეულის შესახებ რა, სწორედ სხეულით გამოხატა ეს, როგორც დედის სხეული აღემატება ყოველთვის, ასე ვთქვათ ყოველთვის რა, დაბადების და ბავშვობის მომენტში შვილის სხეულს, სწორედ ასევე ამ შემთხვევაში სწორედ დასრულებით ეს სხეულს სიმბოლურად აღემატება მარიამის სხეული. დაჭერება მის ასაკს ასე ვთქვათ, უფრო სწორედ სახეზე უნაოჭობას. საკმე ტექნიკური დეტალი იმაში მდგომარეობს, რომ რა თქმა უნდა ეს რენესანსია და კანდაკება აუცილებლად უნდა იყოს იდეალური, ხოლო ეს შეუძლებელია და მაშინ თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ 50 წლის ქალი გამოაქანდაკოთ, ასე ვთქვათ, მას აუცილებლად დაჭირდება ნაოჭები, ან აუცილებლად დაჭირდება შეგრძელების წაგრძელებული სამწინი სხეულის ნაკვები და ასე შემდეგ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი არის სხვანაირად, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მან გააკეთა იდეალური სიმამაზე ზუსტად და არაფერი აღარ დაჭირდა. და ამას ყველაფერს ერთვის ასე ვთქვათ ფილოსოფიური აზრი, რომ მარიამი მიუხედავად იმისა, მისი ასე ვთქვათ პასპორტში პირობითად რო ვთქვათ რა თარიღი ექნება დაფიქსირებული დაბადების წლად, ნებისმიერ შემთხვევაში სულიერი თვალსაზრისით დარჩება სწორედ იმ უმანკო ქალწულად, რომელიც ასე ვთქვათ ქრისტიანობის მომენტში. ეს კლასიკური ჟესტია, გახსოვთ ყველგან იყო სიქსტეს მადონაშიც იყო, ყველგან არის ეს მოწოდების ხელია. ამ შემთხვევაში მე მინდა ორი წუთი უნდა დამეგობროთ, მე მინდა რომ თქვენ ყურადღება მიაქციოთ იმ ფაქტს, რომ მარიამი თქვენ არ გიყურებთ, ხოლო თქვენ ქრისტეს სახეს ვერ ხედავთ. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ მიქელანჯელო მიიცის, თქვენ უნდა დაინახოთ თქვენზე მხოლოდ პირველი ვიზუალური კონტაქტი მოახდინეს დაბეჭდილებას. ამიტომაც ამ თანდაგებაში ისევე როგორც წეღან ნაჩვენებ ნახაჩი, თავარი არის არა ქრისტეს სხეული, არამედ თავარი არის სწორედ მარიამის სახის გამომეტყველება. თქვენ კონცენტრაცია უნდა მოახდინოთ მარიამის დარდზე და არა ქრისტეს ჯვარცმაზე. ხოლო რაც შეეხება ქრისტეს სხეულის ადამიანობას, ეს კარგად აიქნება. გახსოვთ როდის გითხარით, როცა ანტიკურობას სწავლობდით, მაშინ სუსულ პირველ ლექციაზე რო გითხარით, ყურადღება მიაქციეთ მეთქი ნიკეას ქრისტეს. აი ზუსტად ამას გულისხმობდი, აი აქ, როდესაც
მარიამის ხელი ასე ვთქვათ ქრისტეს ხრის ქვეშა ესე იგი რა ქვია განთავსებული და სტილობს მისი სხეული დაიჭიროს აი ეს მოდუნებული ნაწილი სხეულისა მოზნექილი ხორცი რომელიც სრულიად ბრძულურია ესე როგორც მისი სრულიად უსიცოცხლოდ ჩამოკიდებული გამხდარი კიდურები პასიკურად კი არა და ძალიან კაფიო მიუთითებენ იმაზე თუ ესე იგი კაფიო მიუთითებენ ქრისტეს ხორციელ ბუნებაზე. Thank you.